2017 წლის იანვარში წინაწლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საქართველოს საგარეო ვაჭრობა 22%-ით გაიზარდა. Саксатис მონაცემებით 2017 წლის იანვარში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 651 მილიონი დოლარი შეადგინა. Აღნიშნულ პერიოდში 45%-ით გაიზარდა ექსპორტი და 177 მილიონი დოლარი შეადგინა, ხოლო 15%-ით 474 მილიონ დოლარამდე გაიზარდა იმპორტი. უარყოფით მას სავაჭრო ბალანსმა 2017 წლის იანვარში 298 მილიონი დოლარი და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 46% შეადგინა.